იგი წერეთელი საარჩევნო სიების გაუმართავობასთან დაკავშირებით საუბრობს. მისი ინფორმაციით, სიმონ ჩიკოვანის 20 ნომერში მცხოვრები ილია მაღარაშვილის ბინაში ჩაწერილია 3 ადამიანი, თუმცა ბინაში 2 ადამიანი ცხოვრობს. მისი თქმით, ასეთი არაერთი შემთხვევა დაფიქსირდა. ნაციონალები უწყებათა შორის კომისიას სწრაფი რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ასეთ საკითხებზე უნდა იყოს ძალიან სწრაფი რეაგირება. ისიც მინდა ვთქვა, რომ დღეს დრო აღარ რჩება იმისათვის, რომ ამ ადამიანებმა მიმართონ შესაბამის ინსტანციებს და მოახდინონ კორექტირება იმდენად სწრაფად და ადრე დაინიშნა არჩევნები, რომ პრაქტიკულად ეს ვადები გასაჩივრების გასულიც არის და სიმართლე გითხრათ, ჩვენ არ ვიცით, როგორ გადაწყდება ეს საკითხი. ჩვენი ამოცანაა მივმართოთ შესაბამისად საარჩევნო ადმინისტრაციას, უწყებათა შორის კომისიას, რათა მიიღონ ასეთ საკითხებზე გადაწყვეტილება და დროული რეაგირება.